გავლიდით თუ არა იმავე გზას? რა თქმა უნდა გავლიდე. ჩემი პოლიტიკური კარიერა ძალიან ისე წარიმართა სწრაფად. უნიკალური ზომიერების პირობებში უნდა მეცხოვრა, რომელიც მაშინ არსებობდა რეალურად. ედუარდს რამდენჯერმე მოუწია თავის ცხოვრების პარადიგმის შეცვლა. ყველაზე რთული დიპლომატია იყო კრემლთან ურთიერთობის დიპლომატია. მე ვარ პასუხისმგებელი, თქვენ აიღეთ მიწა იმდენი, რამდენის დამუშავებაც შეგიძლიათ. ედუარდი ეხუმრებოდა, შენ იმოქმედეო და თუ დაგიჭირენ, მე ლურჯიან კამერას მოგიმზადებო. ეხლა რო პოლიტბიუროზე დაგიძახო, რას ეტყვი? ამ აღტკინებას შეიძლება მონღოლთა მსხვერპლი. გადავაბიჯე, გადავედი და გადავედი ხალხში. ოჯახი ძალიან დიდი იყო მის ცხოვრებაში. ოჯახი კაცობრიობის საფუძველია, ჩემთვის ჟანგბადი. მე იმაში ვარ დარწმუნებული, რომ ბაბუაჩემი შეიძლება იმის ნახევარსაც ვერ მიაღწევდა, რომ არ ყოლოდა ბებიაჩემი ზურგს უკან. მიდითო და უთხარითო იქ პროფესურა ჩადგეს სათავეში. მარტო ბავშვები ნუ გამორბიანო. მჯეროდა ქართველი ხალხი დათმობაზე არ წავიდოდა. ნოდარი უნივერსიტეტშია, დაურეკა ედუარდმა, შენ გამოყევი მაგათო. ეზოში, აი სადაც სხდომა მიმდინარეობდა რო ჩავედი, ხო და გაჭედილია ტანკებით ყველაფერი. ჩვენ მაშინ გავიმარჯვეთ, მართლა გავიმარჯვეთ. როგორმე უნდოდა ასულიყო თვითმფრინავში და დალაპარაკებოდა, როგორც იცოდა ხოლმე თავის რისკის ფასად, მაგრამ ნუ თავზე ნუ ძალა არ გაუშვეს. მოსკოვმა გააკეთა ყველაფერი ეს, მოსკოვმა რა გაგებით გააკეთა მოსკოვმა? მოსკოვის სახელმწიფო უშიშროების კომიტეტმა. და სისხლის ბოლომდე გაჰყვა მას ეს დიდი სინანულის გრძნობა, რომ ვერ შეძლო ვერაფრის გაკეთება. არ გეშინიაო, სანამ წიგნებს რო უშვებთო? არ გეშინიათო? აკაკი ბაქრაძე საჯარო ლექციებს კითხულობდა უნივერსიტეტებში და საქართველოს დამოუკიდებლობაზე ლაპარაკობდა ღიად და არავინ არ იჭერდა. მოიტანეს ამბავი, რომ ამის გაშვება შეუძლებელია. აქ ესაა ნაგულისხმები, იქ ისაა ნაგულისხმები. მე გადავწყვიტე ვნახო. მისი დამოკიდებულება სულიერების მიმართ იყო ხაზგასმული. ეხლა დარეკა შევარდნაძემ. რა გუშინდელნი როგორ წავიდა გუშინ? რომ არა ბატონი ედუარდი, ოთარ იოსელიანი ვერ გაემგზავრებოდა პარიზში. მიხვდა რომ საქართველო თუ ხელოვნებას არ მოკიდებს ხელს, თუ არ დადგამს სპექტაკლებს, არ გადაიღებს კინოს, დაიკარგება. დამიძახეს სანახავად, ჯერ კიდე შავი მასალა იყო, არ იყო დასრულებული საბოლოოდ. იგრძნო, რომ რაღაცა ახალი უნდა დაიწყოს, რომ ის ეპოქა უნდა დასრულდეს და დაიწყოს რაღაცა ახალი. ეს გზა ღვთისმშობლის ტაძართან არ მიმიყვანს? ჩემთვის სწორედ აი იმ ინტელექტუალური რესურსის მომზადება იყო მთავარი და არა პლაკატით ქუჩაში გამოსვლა. იმ დროს ეს ნაჩქარევი იყო.